მოგესალმებით. ეს არის მორიგი ვიდეო პროექტიდან ჩვენი ადგილები. მე ახლა ვიმყოფები გებუთის სამეფო ციხე დარბაზთან, ქუთაისთან ახლოს. აი ესეთი არის საერთო ხედი. ახლა მივალთ ახლოს და წავიკითხოთ ძირითად ინფორმაციას. ნაგებობა არის ხუთაშორის შთამბეჭდავი. მიუხედავად იმისა, რომ ნანგრევებად და არის ქცეული. ესეთსა ინფორმაციო დაფა განახლება ცოტა აღწერდა, მაგრამ ტექსტი მაინც იკითხება. გეგუთის ციხე დარბაზი რთული გეგმის მქონე კომპლექსია. ამაკეთ დავთვალიროთ ეს ორიგინალური ხუროთმოძღვრული გადაწყვეტით და რამდენიმე სამშენებლო ფენით. მე-4, მე-6 საუკუნეები, მე არის მე-8, მე-10 საუკუნე, მე-11, მე-12 საუკუნე, მე-13, მე-14 საუკუნეები. ციხე დარბაზი მეფის სანადირო ადგილებთან ახლოს იდგა. დასასვენებელი ფუნქციის გარდა გეგუთის სასახლე სამეფო აუდიენციებისა და საზეიმო ცერემონიებისთვისაც იყო განკუთვნილი. კითხულობთ აი ამ ტექსტში. ციხე დარბაზის ფართობი 2200 კვადრატულ მეტრს აღემატება. უმთავრესია ცენტრალური დარბაზი, გადახურული 14 მეტრი დიამეტრის გუმბათით, რომლის შუაშიც გაჭრილი იყო სინათლის ერთადერთი წყარო, დიდი სარკმელი. ტექსტსაც შემდეგ შეგიძლიათ ნახოთ. უბრალოდ რამდენიმე ნაწყვეტი წავიკითხე. ახლა უბრალოდ შევიდეთ და დავათვალიეროთ ასე ერთი ხედვით რა წარმოუდგება თვალს. ერთი შეხედვით. ესე შევდივართ, ეს არის მთავარი შესასვლელი. აქ არის ეს დიდი ცენტრალური დარბაზი გადახურვით. ესე აკრო შევალთ. მარცხნივ არის აი ესეთი შენობა. ესე მარჯვნივაც აი ესეთი კამარა არის აქ. მოდი ჯერ მარცხნივ ნახოთ, აი აქ გადახურული არის შუშებით. ქვევრებია ქვემოთ ჩადებული. შეგვიძლია ავიდეთ და ზემოდან გადავხედოთ. აი ესეთი რაღაცებია. ძალიან საინტერესო. მიხედავთ ესეთ რაღაცებს. ქვევრების ნაშთებს. კიდევ უკვე არაჩანს. აი აქეთ ეს კამარა და თავი. აქეთ მე დავიშვებით. მანამდე ჩავიდეთ ქვემოთ. შეგვიძლია აქეთ გავიხედოთ. აქედან. ამას მე შემოვულით და მეორე მხრიდანაც ნახავთ ამ კარიერ კედლის მხრიდან. აი კიდევაცაც უყურეთ, იქიდან შემოვხედავთ და საინტერესო ხედია. აი ესეც ეს საკმაოდ შთამბეჭდავი დარბაზი. ნანგრევებიც შთამბეჭდავია. გავდივართ აი ესე. აქაც ხედავთ, რომ არის ქვევრების ნაშთები. აი აქაც ხედავთ, კონკრეტულად ეს კარგი იქნება. აი აქაც ალაგ-ალაგ ისეა. აი აქედან უყურეთ, ძალიან საინტერესო არის ეს მხარე, აი ისეა შემორჩენილი ეს. განსკოდოლივი თუ გამაგრებული ბურჯი არის აი ესეთი რაღაც. აი სადაც გავიხედეთ მარცხნა. ეს არის უკანა მხარე ეზოსი. გავალთ. ესეც არის სარკმელი აი ამ დიდი თაღოვანი ცენტრალური დარბაზის. ახლა ბრუნდებით უკან. ეს ავტობანიდან, თბილისიდან ფოთის მიმართულებით რომ მოდიხარ, მარჯვნივ არის გადმოსახვევი. შემდეგ არის 950 მეტრი. ძურა ძალიან ადვილად შეგიძლიათ მოხვიდეთ. დასრულებისთვის 5 ლარიღის ბილეთი. და ბავშვებისთვის და სტუდენტებისთვის 1 ლარიღი ხორცთან. აი ესეთი ხარი არის აქ. გაჩევიხედოთ. აქ როგორც ტექსტი ამბობს, სადღაც აბანოც იყო, ფახრიანი დარბაზი, სამზარეულო, მთელი კომპლექსი და სტრუქტურა თავისთავად ეხლა ამ ხელა სიფსეს უამრავი რამ ექნებოდა. აი ესე. ახლა უკვე შეგვიძლია ჩვენ დავიდეთ ნომელა ეზოში, ესე ვთქვათ, აქედან აი ამ გასასვლელით.
მიდი ვართ. ეხაც ესეთი გვერდითი შენობებია და ამხმარე ის ფუნქციები ახლა ესე არ ვიცი. მაგრამ ერთი რამ რაც თვალს ხვდება, ეს არის მასშტაბი თავის დროზე როგორი მნიშვნელოვანი ადგილი იქნებოდა აქ ევროპა. აი აქაც ჩანს. გასასვლელები, ოთახები, ნამდვილი ეს ყველაფერი აქ დამთავრდებოდა. ანუ დაწმული ვარ კედლისითაც რაღაცები იქნებოდა. აი აქედან არის ძალიან ესეთი სამბეჭდავი ხედი უკვე, აი გველი დარო შეხედავთ იმ დარბას, აი ეს წითელი სახურავი. საბოთ გვიანდელია, არ ვიცი, მაგრამ რაღაც ძანის ჩანს სამბეჭდავად. აქედან აი ეს კამარაც. ნუ სახურავის გვიანდელობაზე გულისხმობდი ფერ შეღებულს, აი არ ვიცი, ესე ძველი წითელი ალბათ ესე არ იქნებოდა შემოჩენილი, მაგრამ სპეციალისტებმა იციან. ტექსტი ესეთ რამეს გვეუბნება. შუა საუკუნეების ქართულ ხუროთმოძღვრებაში გავრცელებული ტრადიციის თანახმად, გეგუთის კომპლექსი გადახურული ყოფილა მოჭიქული კრამიტით, მწვანე და ზეთისხილის ფერი. ფერადი მიმით იყო შემკული სასახლის სარკმლები. მნიშვნელოვანია, რომ მე-12 საუკუნიდან საქართველოს ხმარებაში შემოდის ორნამენტიან ყალიბში დამზადებული სასარკმლე მინა. ის სხვადასხვა ტონალობის, მწვანე, ცისფერი, ღვინისფერი, გამჭვირვალე ფორმისა და შემკულობისაა. მსგავსი ნიმუშები გეგუთის გარდა აღმოჩენილია რუსთავის ციხეზე, დარბაზებში, გუდარეხში, დმანისის აბანოსა და თბილისში. გეგუთის ციხე დარბაზის მშენებლობისთვის გამოყენებულია მოწითალოდ გამომწვარი აგური. შეიძლება თქვით იყოს. კვადრატული აგურით იყო მოპირკეთებული სასახლის დიდი დარბაზის იატაკი, რომელმაც დღემდე მოაღწია. კვლევის თანახმად გეგუთის სასახლის მშენებლობაზე გამოყენებული ხსნარების სიმტკიცე უთანავდება 60 კილოგრამ კვადრატულ სანტიმეტრზე. ეს სიმკვრივეა, რომელსაც თანამედროვე მშენებლობაში იყენებენ. შემდეგ არის წყალზე საუბარი, წყალსადენებზე, რომ მომარაგებაც კარგი ჰქონდა. აი, აქეთ ნაწილიც ნახოთ ჩვენ. ესე ხედავთ. აი, აქაც არის შენობა. კიდეები არის, თუმცა ნუ იქ არაფერი არ არის უკვე, უბრალოდ თავდება. შეიძლება ეკლესიაც იყოს. კეთყვით ეს შენობა. პირველად ვარ აქ და ინფორმაცია არ მომიწიებია, ხოლმე გითხრა. შემდეგ შემოვულით ახლა უკვე ჩვენ კომპლექს. დაიდი კიდანაც. ისეთი სამბეჭდავი. ხედი შენობა. აქ უკანაც არის კიდევ შენობის ნაშთები, რომელიც გარკვეული დროზით გათხრილია. ხედავთ. აი ესე არის. და აი აქედან არის კარგი ხედი, სადაც ყველაფერი ჩანს. მთელი ეს მარცხენა ნაწილი, იქიდან რომ შემოდიხართ, ცენტრი, აი შენობაც. და აი როგორც თქვი, ახლა ჩვენ შემოვლას დავასრულებთ. შემოვლით და ისევ შესასვლელისკენ წახართ და ამით დავასრულებთ. აი ეს ბუჯის ნაწილიც. მოკლედ თუ კი თაისისკენ მოხვდებით, აქ შემოსვლა ნამდვილად ღირს. იმისათვის, რომ შუა საუკუნეების საქართველოსი წარმოსახვითი მოძრაობა მოაწყოთ. აი, როგორც ხედავთ, საკმაოდ საინტერესო სამბეჭდავი კომპლექსია. აი ეს ფარი როგორ გამოიყურება აქეთ ამხრივ. ძალიან საინტერესოა. ასე. მოკლედ ეს არის გეგუთის სამეფო დარბაზი, რომელიც დღესაც მიუხედავად ამდენი
გრევისა არის ძალიან სტამბი და საინტერესო ადგილი რომ ნახოთ. ო, შეხვედრამდე.